რეკლამამ გაიარა გავაგრძელოთ საუბარი. როცა ვსაუბრობთ იმ ტენდენციებზე, რომელიც ევროპაში მძლავრად არის, ხო? აი, მით დადის ევროპაში ხედავს, რომ ტაძრების 70% გინ პროტესტანტულ, გინ კათოლიკურ ევროპაში და ღამის კლუბები აქვს გახსნილი ბერგანიკ. Ну არ დადის ხალხი წირვას, არ ლოცულობს, ხო? ასევე ზოგიერთ ქვეყანაში უფრო მეტად ზოგში ნაკლებად არის ის შედეგი ლგბტ პროპაგანდისა, რასაც ქვია ესქესიათა კორტინების თუ ერთად ცხოვრების ნების დართვა, ხო? შესაბამისად ეს არ არის მხოლოდ ერთი ქვეყნის და ერთი რომელიმე კონტინენტის ტრენდი. ეს არის ლიბერალური, ეგრეთ წოდებული დემოკრატიის ტრენდი და მიზეზები აქვს. მაგრამ ამ ტრენდებში არის პრობლემები უკვე მართვის. მაგალითად, პოლონეთი, რომელიც არის როგორი რუსოფობიური ქვეყანა, მაგაზე მეტი რუსოფობია, ბალტიისპირელებს აქვს, მე მგონი. სადაც ძალიან კაფიოდ იცავენ კათოლიკურ ეკლესიას და კათოლიკ ეკლესია იცავს აი ამ თემას. არის კიდევ კაცო უნგრეთი, ჩეხეთი, აგრე უნგრეთი, ორბანი, რომელიც ულტიმატუმებს უყერებს ევროკავშირს და იგებს, ფულს იგებს კონკრეტულად და თავის ქვეყნისთვის კარგს აკეთებს. ამიტომ როცა არის საუბარი, რომ რატომ მივიდოდ მაშინ ევროპაში თუ ეს კანონი უნდა მივიღოთ. ევროპა არ არის ერთგვაროვანი. ევროპა არის. ჩეხეთმა დაგმო ამ ახლახას პალატამ არ დაუჭირა მხარი LGBT უფლებებს. რა თქმა უნდა, შესაბამისად ჩვენ მივიდოდ იმ ევროპაში, რომელიც ჩვენი სულისკვეთებისთვის უფრო აღლო და არ მივიდოდ იქ სადაც არის და თვითონ გაერკვევიან ევროპაში მე თქოს მიზანი რა არის საბოლოო ჯამში, ანუ რა უნდა მიიღონ ამ ადამიანების ჯგუფისაგან, რა უნდა გამოიყვანონ? ანუ უნდა იყოს ურწმუნო, უსამშობლო ადამიანი. იუდეო. და რომელსაც არაფერზე პრეტენზია არ ექნება, ანუ რაღაც ამბიციებიც არ ექნება, მხოლოდ იდეებზე, ხო? ხო, მხოლოდ თავის გარშემო შემოიფარგლებია. და მარტივად ეს ხალხი უნდა მართონ, აკეთონ ის, რაც თვითონ უნდათ. მეტი ხო არ ხა მეტი მიზანი ამ შემთხვევაში ხო არის ჩადებული, როდესაც ქვეყნებში ავრცელებენ და იმ ქვეყნებში ავრცელებენ, რომელი ქვეყნებიც მათ მიზნებს შეესაბამება, ანუ რომელიც ჭირდება. მარტივად ჯერ პირველში ავრცელებდნენ ხალხო. ჯერ ყველგან ყველგან არის, მე ავღანეთი არ იყო სამიზნე თუ არა, უბრალოდ გაგაწყვეტინებ ბოდიში. ავღანეთში დაცემამდე ერთი კვირით ადრე იქ ამიიღეს, მე მგონი და LGBT უფლებებს რა, ერთი გეი ყავდათ მე მგონი და რაღაცა ერთი არის ავღანეთში გავრცელებულია, მაგრამ კაკას გავრცელებულია, მაგრამ იქ ძალიან სხვა დამოკიდებულება არის აქამდე რა. ანუ მიზანი არის ის, რომ ქვეყნები მართონ როგორც თვითონ უნდათ, ანუ ადამიანს, რომელსაც არც ამბიცია აქვს და არც სურვილი ვინმე შეეწინააღმდეგოს. ანუ ჩვენ ხო გვახსოვს ისტორიიდან, მაგალითად ჩვენი დამპყრობლები რომ მოდიოდნენ, ნებისმიერ ეპოქა ავიღოთ, პირველ რიგში რას ებრძოდნენ? სარწმუნოებას ებრძოდნენ და ურტყავდნენ აგროკულტურებსაც, ვაზი ქვეყანა რომ გადაეტეხათ ქვეყანა, ანუ სარწმუნოება წაეშალათ, ანუ საზოგადოებასგან მიიღოთ რაღაც ისეთი მართული მასა. ისო სამშობლო სარწმუნოება ერთდაგივე. თუ რწმენა არ გაქვს, შესაბამისად სიყვარული არა გაქვს, შესაბამისად სამშობლო და დამცველი არა ხარ, სამშობლო არ გიყვარს. ამიტომ შენგან არავინ საფრთხეს არ უნდა ელოდებოდეს, რა შეურაცხყოფაც არ უნდა მიაყენონ გინდა ოჯახს, გინდა ქვეყანას და გინდა სარწმუნოებას. ანუ ადამიანი უნდა გამოფიტონ და გამოიყვანონ რაღაცა ესეთი რაღაცა მართული ანტიჰუმანიზმზე, სწორედ მაგიტო ლაპარაკობ ლიბერალურ ანტიჰუმანიზმზე, რომ ახალი ჰუმანოიდი და გაჩენა ხდება. ანუ შეიძლება ადამიანის ორგანოების შეცვალონ, გული რაღაც, იმას ციფრული ანალოგი გააკეთონ სამომავლოდ. კლონირება მაგალითად შეიძლება ისე მაგარ დონეზე მივიდეთ, რომ გამოიყონ სპეციალური მუშა ადამიანები მაღაროში რო ჩავლენ, მეომრები, ეს მარტივია. პროსტიტუტკები და ასე შემდეგ. აქედან დაიწყო ის. ეს არის მარტივი, ანუ იმ შედეგებს რომ მიაღწიონ, რასაც ხა თქვა, აი ზუსტად შენ ამბობდი, მანამდე უნდა ყავდეს გამოფიტული ადამიანი. ანუ რწმენასთან, ღმერთთან, ოჯახთან და სამშობლოსთან ურთიერთობა არ უნდა ქონდეს, არანაირი სურვილი არ უნდა ქონდეს. და აი ამას ცდილობენ, ზუსტად ესეთი massa უნდა მიიღონ ქართველებისაგან. ნიკა ჩვენი ათეისტი ადამიანი, რომელიც იძახისო, მე ათეისტი კი ვარ, მაგრამ ვარო კულტურული ქრისტიანიო, ესე არ მართმადებელი, ხო, ვა მართლმადებელი ქრისტიანი. ესე ძალიან საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ ადამიანმა, ძალიან ჭკვიანმა კაცმა თავის ცხოვრება განლო, იყო უკიდურეს მემარცხენე იყავი შენ, მარქსისტი, სხვა შორის ეს ყველა ახალგაზრდის ხვედრი არა, მაგრამ ბევრი ახალგაზრდია, მაგრამ არ უშლის ეს ქართველი თუ ადამიანი არ უშლის, რომ
მართლმადიდებელი იყო თავის წესებით, თავის ცხოვრებით, თავისი გაგებით. შესაბამისად, როდესაც მოდის ვიღაცა, ხო, აი აბსოლუტურად გაუგებარი ადამიანი, ხო, რომელსაც დაქერებული ყავს ვიღაც ქართველი. პირობითად ბაია პატარაა და რამდენი არიან ეგენი. და აკეთებენ პროპაგანდას აქცენტს იმაზე, რა საერთოდ შეიძლება არც პრობლემა არის საქართველოში. საერთოდ არც ყოფილა და მოაქვს პრაქტიკა, რომ აი ბლინკენმა როგორ თქვა ახლა იმაში რა ქვია. აი ბაია პატარაა ხო აქ ორგანიზაცია, ან რა ვიცი, გამჭვირვალობა საქართველოს. ხო აქ თავისი ორგანიზაცია, ხო? ბლინკენმა ხო უთხრა თავის ორგანიზაციას, რომ მშობელი ნომერი 1, მშობელი ნომერი 2. გენდერულად თანასწორია. გენდერულად ხო? ბაია პატარაა ორგანიზაციაში აიგზავნოს სიტყვების ხმარება დედა და мама, ხო? ხო სწორი იქნება. ანუ თუ ნუაწდე შალვა იდეას, ნუაწდე შალვა იდეა. არა, მე მაინტერესებს რამდენი ქართველი აღმოჩნდება. როცა იტყვის, რომ აი ჩემ შობელი ნომერი, ესეთ გაუგებარია, რა თქმა უნდა, შობელი ნომერი 1, ერთი ნომერია და ორი ნომერია. ხო და აი მაინტერესებს. ეს თავი განხილვის თემა იქნება პირველი მეორე. ჯერ მანდამდე არ მიზუსულა. გავიმარჯოთ რა მგონი. ისე რომ მე ამ პოპს ვურებ, ძალიან მარტო და მსგავსი, როგორც ხოში პრაქტიკული ადამიანი ძალიან პოლიტიკურად რა, ანუ მოხდა ისე, რომ დღეს მსოფლიოში არის ტრენდი რა, ეს ტრენდი ჩვენ არ ქვეყნებში ძალიან კომიკურ სახეს ღებულობს რა. იქ სადაც მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში რაღაც დაპირისპირებებს, რაღაც ახსნა აქვს ატო ხდება, საქართველოში ეს ძალიან კომიკურ სახეს იღებს რა, იმიტომ რომ საქართველოში ეხლა არ არის, ანუ შეგეთქვა რა, საქართველოში არსებობს რაღაცა პრობლემები, მაგრამ ამ პრობლემებს შორის, ანუ ჰომოსექსუალების მიმართ რაღაცა სისასტიკე და რაღაცა არ არის რა. საქართველოში NGO სექტორი ყოველ წელს პრაიდის აღნიშნას მოითხოვს, იმიტომ რომ ამაში მიიღოს გრანტი, ამაში მიიღოს მეტი დაფინანსება და ასე შემდეგ. ეს არის მარტო იმიტომ ხდება, რომ იქ ვიღაცას მოწონს და აქ ამას აკეთებენ. შესაბამისად ამ ყველაფერს აქვს მარტ როგორც წესი. აქვს ხოლმე ფუნქცია, რომ საქართველოს მოუტანოს პრობლემები, იმიტომ რომ თუ დაშოთ აწყობენ პრაიდს, აუცილებლად ჩვენ ყავს კიდე მეორე ექსტრემისტები. კი. აბსოლუტურად ერთაიგი ხალხია, ხანდახან გონია ხოლმე, რომლებიც ამ 10 კაცის ჯინაზე გამოდიან და არა, არა, მან მეორე არა. რაღაცას აწყობენ. ჩვენ როცა არა კანონი საკანონმდებლო ბაზა, აგერ იურისტი ვიზის აქ და იცი რა, მიხვედი სადღაც მასობრივი თავშეყრის ადგილზე, ხო? და ხედავ რომ იქ ბავშვებიც არიან და არის LGBT თემატიკა. შენ არ აგაკ, აქამდე არ ქონდა, სანამ არ მივიღე. ეხლაც არ აგაკ. კანონი არ არსებობს. არ აგაკ უფლება შეხვიდე და ჩამოხსნა, გააუქმო ის. მაგის კანონიერი უფლება, ნუ პირდაპირ კანონი არ არის. შეიძლება რაღაც მოიპოვო. არა, გააუქმოზე არ არის, შენ არავინ არ გეკითხება, ანუ უბრალოდ რაღაცა, ანუ ის უნდა აღიქმებოდეს. აკრძალული რაც არის, შენი გასაკეთებელი არ უნდა იყოს. ანუ ფაქტიურად ის რასაც სახელმწიფო ჩვენ ყველა ხო ჩვენი გასაკეთებელი არ უნდა სახელმწიფოს სახელმწიფოობდი ეხლა. კი ბატონო, ანუ მე უნდა გავაცხადო, აქ ხდება რაღაცა უკუღმართობა და ამ უკუღმართობას ბატონო მიხედეთ, მაგრამ ამის საშუალება არ არის და იმიტომ ლეგიტიმური იძულებული ვარ. იძულებული ვარ, რასაც ხედავ რო ჭყვიალა რომელიც პატარა ბავშვებს იზიდავს. კი, ის მე აკვეთო პირადად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რაც არ არის კანონის მიხედვით სწორი და კარგია, რომ ეს დარეგულირდება, იმიტომ რომ ამას ძალიან ბევრი ექსცესები მოყვა რა. ბევრი ექსცესი მოყვა. და მე უკვე ამას კიდე ერთხელ ვიმეორებ, იყენებენ ის ძალები ქართული ოცნების და ხელისუფლების საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ ისინი ამბობენ პირდაპირ თქვენი მათთან შეკრულები ხართ, რამდენჯერ მოგვისმენია ეგ ამბავი, კაც შეკრულები ხართ, თქვენ გინდათ ეს პროპაგანდა, იმიტომ რომ არიღებთ კანონს და ჩვენ რომ რეაგირებთ, მე ჩვენ გვიჭერთ. ხვდები? და აი ეს ისეთი შალვა მარტო პოლიტიკური ხო არის ამ შემთხვევაში? მოდი აწეღან ჩვენ ახსენე. არა, მე პოლიტიკური ასპექტი. კი ბატონო, აწეღან ხო თქვით რომ ასე ვთქვათ, мама შობელი ნომერი 1 და შობელი ნომერი 2, რომელსაც ბავშვი საყვანის უფლება აქვს, ვთქვათ გეი წყვილს ბავშვს აიყვანენ, ის ფაქტიურად ის ბავშვი გადაგვარებულია, ну, ალბათობის მაღალი ხარის 90% მეტი იქაურია, ხო? როდესაც ქვეყანაში ეს გლობალისტები და ეს LGBT თემის წარმომადგენლები პროპაგანდირებენ ისე, რომ მათი შემზღუდავი არავინ და არაფერი არ არსებობს, რამდენი ახალგაზრდა შეიძლება დაღუპონ? რამდენი შეიძლება? ამას წინააღმდეგობა არ გაუწია კანონმა, მაგრამ როცა რა თქმა უნდა, კანონმა ხალხი კი აქამდე ხალხი უწევდა წინააღმდეგობა და იმ ადამიანს რას ერჩი ხა მე
რაღაცა იმის მომხრე არა ვარ, რომ ვიღაცას კომბალი ჩაარტყას, მაგრამ ყოველი შემთხვევაში ის ადამიანი ფიქრობს, რა თქმა უნდა ფიქრობს, რომ ოდესაც კანონი არაფერს არ შრება და არ კძალავს, ესენი ისე არიან მოძლიერებულები, რომ შეიძლება ჩემი შვილი და სხვისი შვილი რაღაცა ფორმით ჩაიტრიო. აბა ეს 20% საიდან მოვიდა, როგორ გაიზარდა ამ წლების განმავლობაში? ამიტომ მე იძულებული ხდები, რომ როგორც ვიცი, ისე მივიღო მონაწილეობა. და სახელმწიფო ხელიდან შემიწევს, რა თქმა უნდა. აქაც ცივილიზაციური მომენტის. ნახეთ, ჯერ ერთი ყველანაირი სტატისტიკა ამბობს იმას, რომ ეს ტრადიციულ თემში, ოჯახში ყოფი ადამიანის იდეოლოგიური პროპაგანდას ჩართვა არის უფრო რთული ვიდრე ადამიანის, რომელიც არის ისგოის. ისგოი არა, მაგრამ აი ვინც ამ დევიანცია და მაგალითად ხა მასობრივი მოძრაობების როგორ შეიქმნა, ხო, სოფლიდან წამოვიდა ხალხი ქალაქებში, კი ბატონო, პროლეტარიატის მასობრივი მოძრაობა დაკარგა, ხო, ოჯახი დაკარგა, კი ბატონო, პატრიარქალური თემი დაკარგა, კი ბატონო, თემი დაკარგა. და ახლა ეს მომენტი რა არის? საბოლოო ჯამში ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის ერთ-ერთი რაღაც მიმდინარეობა ოჯახის ინსტიტუტის შესუსტების, საგრძნობის შესუსტების. ის რომ რამოდენიმე შარშანაც იყო, ხო? ის რომ გაყრების რაოდენობა გაზრდილია, ის რომ ოჯახის ინსტიტუტი დასუსტებულია და ამას კულტურული ასპექტები აქვს, არა მარტო სოციალური, ეკონომიკური. და დემოგრაფიული არ და დემოგრაფიული საკითხი ამაზეც მიდის. რა თქმა უნდა. ეს იძლევა იმის საშუალებას, იმის ეჭვს ვადებს, რომ ამ პროექტის უკან მარტო ეს საკითხი არა, ამ პროექტის უკან არის ის საკითხი, რომ შევამოწმოთ საზოგადოების რეზისტენტულობა, ანუ ამდა შეუულია საზოგადოებას სხვადასხვა იდეოლოგიებზე უარის თქმა, ან თუ შეუულია თუ არ შეუულია. ესა გარკვეულწილად ნიშანი, მეგრე აღვიქვა ნიშანი რაღაცა ძალებისთვის, რომ ამ საზოგადოება ჩვენ დასუსტდა. ჩვენია უკვე თუ არაა ჩვენ. ხო, გავიგე, ეგეც შეიძლება მოსინჯვა, კი ბატონო. სხვათაშორის ეს კანონი, რომლის ინიციირება მომწიფებული იყო და ნამდვილად მოსაწონია და უნდა შევაქოთ ქართული ოცნება ამის გამო, უკვე ამ ლიბერალურ ბაბში აღძრავს შარშანდელი მარტის ასოციაციებს და უკვე რუსული შეირაცხა. ჩემი აზრით, ხა ოპტიმიზმი ყოველთვის საფრთხილოა, ოპტიმიストური პროგნოზები პოლიტიკურ სცენაზე, მაგრამ მაინც. ჩემი აზრით ეს არ გამოვა, რატო? იმიტომ რომ შარშან ეს იყო პირველი და გამოუვიდა და მეორე ჯერ უკვე საზოგადოება უფრო მზად იქნება და თემატიკა. პირველ შემთხვევაში მაინც ის კანონი ამათ ფინანსებს მეტნაკლებად გაუგებარი. ფინ გაუგებარიც იყო და ფინანს ამ NGO-შნიკების ფინანსურ კეთილდღეობას ეხებოდა და ამათ ხო ხა მართლა არ ენაღლებათ ეს LGBT თემა, ამათ ენაღლებათ თავისი ჯიბე და დიდად ხა ეს აიგძალება თუ არა კი რაღაცეებს ხა დავალები შეასრულებენ, მაგრამ მე მგონია რომ ეს ბოლომდე უნდა გავიდეს. აი, დაზასმინდა და მე შენ კითხო და დავსრულე დაცემა. ეს საინტერესო ასპექტია, შენი მოსაზრება იქნება თუ არა ისეთივე გააფთრებული წინააღმდეგობა, როგორც იყო მარტში და თუ იქნება სხვა ხანარად წავიდეს. ჩვენი NGO-შნიკები, მოდი ესე დავარქვათ, რა თქმა უნდა წინააღმდეგობას გაგვიწევენ, ჯერ ახლა ეს ხო არ არის კანონპროექტი სახი, ამას მიცემული არა. პარტიები? აი ეს საინტერესო. ნამდვილად საინტერესო. აი ნაცები რა სიზა? თავიდანვე რა თქმა უნდა ხარ დაუჭერენ. არ დაუჭერენ. არა, კანონს არ დაუჭერენ. გამორიცხული არ დაუჭერენ. არა, კანონს არა, ეგ არ მithkoms კაცო, მე გეონო წინააღმდეგობაზე ვაპარავ. ხო მოაწერეთ 2 წლის. რა თქმა უნდა, ამას შერაცხავენ, როგორც ეს არის ადამიანების უფლებები. რუსეთის კანონი ხო? რა თქმა უნდა, დარღვევა ეს მიემევა. რუსული, რა თქმა უნდა, გახდება რუსული, მაგრამ ჯერ სიფთხილით ეკიდებიან, იმიტომ რომ არ არიან ჩართულები. ლელო ხაზარძის შვილმა ხო? აშკარად, რა თქმა უნდა, ხარს არ დაუჭერენ. ჯერ თავი ანტიპარტნიორებისგან დავალებები არ მიუღეთ, იმიტომ რომ ეს ხოლმე დაღლუბა იქნება. ინიციატივა და შესაბამისად, როდესაც კანონპროექტზე, ანუ ორი კვირის შემდეგ უკვე ეს გახდება კანონპროექტი, თქვენ მერე ნახეთ, ასე თქვა, ამბავი, მაგრამ თავშივე იციან, რომ წაკითხულ თამაშს შეგეკითხები, მაგრამ მაშინ ეს ლელო რო გამოდის და ქრისტიანობაზე და ტრადიციებზე, ან გახარია მაგალითად. მერე რო არ დაუჭერენ ხარს, ეს ხო პრობლემაა? თავისთავად ხადია პრობლემა, ანუ ძალიან ნათელი პრობლემაა. იმედი იმისა, რომ აქციებით რაიმეს მიაღწევენ, გამორიცხულია. ანუ რამდენი NGO-შნიკიც არ უნდა გამოიყვანონ, თქვა, რისი საშუალებითაც ფული იქნება თუ რა, რაღაც დაპირებები. ეს არ არის აქტუალური. ამას არ ექნება საზოგადოების ხარდაჭერა. არანაირ. ხარდაჭერა არ ექნება იმასაც, ну საქართველოს ეხა უკვე აღარ ხდება, მაგრამ ხარდაჭერა არ ექნება თუნდაც გამოვიდეს ხელისუფლება და თქვა და რაღაც დაარბიოს, ანუ რაც არ უნდა გაუკეთოს ამ მასას, საზოგადოების ხარდაჭერა აპრიორი არ ექნება ამას. ეს თვითონ ეს დარბევა არც მოუწევს. არა, მე რა ვთქვი, ყველაზე ცუდი არა, თუ დაარღვევენ, უნდა დაარბიო, რა თქმა უნდა. არავის, რა თქმა უნდა, ამას პერსპექტივა არ ექნება და ვერ ექნება ვერცერთ შემთხვევაში. მაგრამ
მაგრამ ყველა შემთხვევაში ეს არის ერთგვარი კიდევ ტესტი საზოგადოებისა, ანუ რა რეაგირებები ექნება საზოგადოებას, რა ფორმით გააძლიერონ, საიდან შემოგვიარონ, მაგრამ ერთი რამე ვიცოდით, რომ ეს არის ყველაზე მძლავრი იარაღი. კი, იდეოლოგიური იარაღი. იდეოლოგიური იარაღი ქვეყნების დაპყრობის, აღარ უნდათ ბომბი, აღარ უნდათ ხმალი, თოფი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და სადაც დაჭირდათ ბომბი და ხმალი, თოფი, იქ წააგეთ. ხო, ხედავთ არა? დღეს. ხო, ეს იმაზე ო, აი ქვე რა გეკებენ ვერაფერს. და დღეს თავრობას ყველაზე მეტად ჭირდება საზოგადოების გვერდში თქმა, იმიტომ რომ მარტო ხელისუფლება ვერ გაუმკლავდება ამ გლობალისტურ ძალებს, რომლებიც სხვან მიმართულებით სხვანაირად შემოგვიტევენ კიდე აი ამ კონკრეტულად აქედან როგორც მეგობრებო, თქვენ თუ მერე სხვანაირად თქვენ თუ გახსოვთ უკრაინის ჯარში არმიას ყავდა ტრანსგენდერი სპიკერი, გახსოვთ ეგა? კი, მაგას არ დაგვა. დასავლეთს ყავდა. არა, უკრაინელი იყო კაცო. დასავლეთსაც ყავდა. დასავლეთს ყავდა. არა, უკრაინაში იყო, მე მოგცემ მონაცემებს, უკრაინაშიც იყო ტრანსგენდერი და სად გაქრენ ტრანსგენდერი? ომში რატო არ ჩაერთნენ? ეხა მეორე ცინიზმი ნიუ-იორკ ტაიმსს კითხულობს და უკვე ბევრი კითხულობს და დაგუნებია. რასეუნება ცი ამერიკელები. აირჩიეთ რომელ ქალაქს დათმობთ, იმიტომ რა იერახსაც მოგაწვითო. ამხელა 1200 კილომეტრის ცეცხლის ფრონტის ხარს არ ყოფს და ქალაქები აირჩიეთ რომელს დათმობთ. ხვდებით? პოლონეთი უკეთავს საზღვარს გლეხებს, უკრაინელ გლეხებს და მილიარდობით ზარალს ნახავს უკრაინა. 12 მილიონი ტონა რუსული ის გაატარეს. 12 მილიონი ტონა გაატარეს. აი დღეს ეს საწყალი უკრაინელები და აი გადააგდეს რა, აი როგორც გიზგა, რაომეს. მე მიხვდა რომ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ უკრაინას უსწრება და რუსეთს ძლიერდება. და ეხა აპირებენ გადაგდება სამისი. მოდი ეხა შენც მიპასუხე, იმასაც და კითხვა და დავასრულე გადაცემა. როგორი იქნება წინამდებობის კონფიგურაცია აი ამ კანონთან? აა, პირველ რიგში დავწოთ იმით, რომ შაშანდელს ალბათ შეეცდებიან, მაგრამ არ იმუშავებს ორი მიზეზი. კი ბატონო. პირველ რიგში არ იმუშავებს, იმიტომ რომ ჩვენ შაშან რაც ვთქვათ შეგვეშალა და რაც ვერ მოვახდინეთ რეაგირება, ჩვენ ამ შემთხვევაში ყველას გულისხმობ რა, მათ დაპირისპირებ მხარეს. ეს გულ გამოვლილი გვაქვს და არ იმუშავებს. აა, და მეორე, ანუ საქართველოში მე არ მეგულება პოლიტიკური პარტია, რომელიც გამოვიდა ღია დაუჭერს ამ საწინააღმდეგო პოზიციას დაიკავეს. მათ შორის ნაცები და ნაცები იყო კაიკალონია? არაფერს არ იყვიან. არა. აი ეგ საინტერესო ნიშნავს მომწიფდა. არა, მე გეუბნებით, მიხეილ სააკაშვილი არის ადამიანი, რომელსაც აქვს მსგავსი. არ უნდა ამას წვეწვეც ნახოთ. ამას წვეწ, რა ქვია, სახინკლე ბაზარი. არა, მართლა ინდაპირეთში. ბაზარი სახინკლე წვეწ. ვინდა ვინ გამათობს, ესე იგი, ორი გამოვარჩი ფალავანი. ზაზადა? მე ვამბობ რომ ზაზადა, ესა. შენ ამბობ რომ აუცილებლად დაცემი, მაგალითად, დაცემზე კონტექსტში. აუცილებლად ადამიანის უფლებების დაკავშირებასთან და დაკავშირებით კანონი რუსულია და ანალოგიური ნაცები ამას იყვია. რა თქმა უნდა და უმრავლესობა ოპოზიციური. არა, ნაცებზე კონსერვატორია. ანუ მაგაზე აღარ არის ლაპარაკი. ხო, ნაცები. მე ამფრო ნაცები პირიქით ან ხმას არ მოიღებენ, ან იტყვიან რომ ხო, ნუ ორი კვირა გვაქვს მეგობრებო. მე ზაზას ვემხრობი. კი ბატონო, ვინ ვის ემხრობა? ყველანი მივდი ვარ. ფაში დაგებული კისულობს. აი რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი, საერთოდ აი რა. ჩვენსაც ხო, კარგია? გადასალ. კი ბატონო. დიდი მადლობა მეგობრებო, როგორც ხედავთ აქ. აი, მართლაც დავამთავრეთ რა. სასარგებლო, აბარა. სადა ბიჭო, იმას უძავთ ჩვენ ახლა დაუკვირდით. როცა საჭიროა, როგორც საჭიროა ყველაფერი. მეგობრებო, დიდი მადლობა, ხო ხედავთ რა კაი კოლექტივი ვარ და რა კაი გაზეთ ყველა გადაცემა, ჩემთვის ეგეთი ხეილი დავთმობთ. კარგად დაძებოდეთ, მომავალ შეხვედრაში.